ჭიანჭველა. მოდი მოყვები ახლა ჯერ იმას და მერე იმას. ხო, კარგი. კახელი ჩავიდა გურულთან სტუმრად. ხო. ხო და ჩვენები აბა ტანინზე მიჩვეული ღვინო, ყოჩაღი, ამბავი რამე და აღარ მომპლავე. ხო და გურულმა გამოვიდა ჭაბოდა ადესა. აუ კაფეტი, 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 ზამა ნატური კაფეტი, კაფეტი. სავს მიხო, კახელები თავდაბლები ვართ, ხმას არ იღებს. აი ხა დგას. კაფეტი, ზამა კაფეტი. რა ლიტრა ნახევარი რაღაც გამოიტანა. დალია სადაგზევლო და დალია მიხო. ა კაფეტი, ხო კაფეტი. კაფეტი, ხო კაფეტი. ძაღლის შვილი ვიყო, შენ თუ კაფეტი გასიჯული ქონდეს. მიოხმე პეტერე მიხვიყავს რა და პეტერე გაკახნის ხოლმე და უკოცნის და უკოცნის უკოცნის და უკოცნის აი პატარა მიყოს ახლა ხო და ერთი წინა ხო და თუთა მიუტანა აბა პირი გაიგენაცოლო პაპა გენაცოლო იგერებო უხდება იგერებო უხდება აბა აი მაგაი მოუხდება გენაცოლო და აჭმევს ამ როგორ მოუხდა კიდე კოცნის აი მე როგორ უხდება აბა გააღებიშვილო შეჭევნა მა როგორ ის იქა მე ხიდა ეგეც იქა თვითონ კი არ გასვიჯამს ერთსა ჰა თემაზე გავაგზავნე. ეხლა აქეთ. გურული ავიდა ავტობუსში და გაიხედა მთელი ავტობუსი ზანგებითაა სავსე. ხო, გაიხედა, რაღაცა შეიცვა რამე. შეიძლება ამას პრობლემები. ზანგზე მათადები. ზანგზე უნდა ბიჭო, ხალი ჩაკეცილება არ და გავიწყდე. არ დაგავიწყდება, ჩაკეცა და არ დაგავიწყდება. ზანგზე უნდა გამახსენო. მოყევი ზანგზე. ჭიჭიკი კვდება ძალიან ცუდად არის. აი უკანასკნელ. ხო და აი კვდება, აი ბოლო წუთებში არის და ცოლს დაუძახა მარინეო, შენ გენაცვალეო. რო გაგიცანეო, გახსოვსო მაშინ ლამაზ წითელი კაბა რო გეცვალო უთხრა. აი ეს კაბა ჩაიცვიო. ვაიმეო, კარგიო ჭიჭიკი, რა დროს კაბის ჩაცმა, შენ მოგიკვტა, ჩემი თავი რა ცუდად ხარო, შენ გენაცვალე ბოლო თხოვნაა და შემისრულეო უთხრა და ჩავიდა მარინე ჩაიცვა წითელი კაბა. ლაკის ფეხსაცმელები რო ქონდა მარინე ხო გახსოვს ლამაზი უთხრა ისე ჩაიცი შენ გენაცვალე უთხრა წავიდა გამოიტანა ჩაიცვა ლამაზი დიდი ბაფთა რო გეკეთა თავზე ხო გახსოვს რა ლამაზი იყავიო გეხვეწები დიდი ბაფთას გეიკეთე უთხრა გააკეთებინა ეს ბაფთაც ხო და ასე პომადაც წაისვი ასე უთხრა წაასმევინასო და რატომ მაკეთებინებ ჭიჭიკია მაგას ნახევარ საათში მიხელ გაბრიელი უნდა მევიდეს და იგება შენ უფრო მეეწოდო ბატონი გიზრო მერე ჩაკეცილი. ჩაკეცილი არ დაგავიწყდე. ოჩერეთში ვარ. ეხლა ქუთაისში ადრე მახსოვს კომუნისტები რო იყო, ტაქსს თვითონ დაძდებდა ხალხი, ეძებდა რიგები იყო და ახლა ტაქსები დაძდებენ ხალხს და ეძებენ და საღამომდე ვერ ნახულობენ და მე თვითონ დააკატავებენ ერთმანეთს და ერთი წრიულია და იმაში დაძვრება სულ ყველა ამ წრიულში და ბიჭი ავიდა ახლა ამ წრიულში და გაიხედა გამოიხედა ხალხი კი ამარა ერთი კაი ჩათქვირინებული გოგო დგას და წრიული ავტობუსი ავტობუსში ხო და აბა წავიწიოთ გოგონა წინ წავიწიოთ გადიიქეთ იყვირა ამ ხალხი აი გოგო თობი კი არ მისურია წაიწია გითხარი ჩემი გოგო რა იყო ვინა შენი გოგო აი კაცო ხალი ხარ თუ ავჩარკა ვინა ეგ ტერის ოჯახი და ეგ შეჭამს ვიღაცას კაცო გაიწიე გოგო გაგიქარებ ახლა ავიწეწები და ავიზილები აიზილები რა ტორტი ხარ შემომაცხონებულა დიახ ტორტი ვარ მალადეს, მამა შენს ორი კვერცხი დამხედა ტორტი თუ გააგება. მაგაზე გამახსენდა. ხო, ლელა, მიდი. ეს იჯიგია ცოლიო, რა ცუდი ქალი ყოფილა. ქუთაისში გადმოვიდე ეგ. გუშინო პირველად ავედიო სახლშიო და რა ილანძღა, რა იგინა, რა იფურთხა. ფუ ეს ვინ ყოფილაო და მაგას რა უშიშო, შენ მაგ უნდა ნახო, კაი ხასიათზეა და რომ ღერისო. ახლა ჩაკეცილი. ჩაკეცილი. კახეთში დგანა ბირჟაზე და ლაპარაკობენ კახეთში ბირჟაზე რომ სოფელსო ვიღაც ზანგი შემაიჩვიაო. კაცებს რო გარეთ დაიგულებსო, შავარდება და ქალებს აუპატიურებს. რას ამბობ ბიჭო? რას ამბობ? გავარდა მიხოს სახლი, შავ კარები შავარდა, მარაო დაიყვენა. მე ხედე კაცი რა იმ ზანგივი ჩამოვარდიო. აი მაგარ მოტა ბავშვს რყვებოდი წეღარ რო არ დამაცადე. ხო. პატარა ბალღს ეფერება თავისის ხუჭუჭა ბალღი ყავს მიხო. მამამ გედა სალონში და დაიჭირა. მარო შეგედა ცვალი ე ბალღი გააჩირა თუ მოქსოვე ერთი მითხარა. წინაზე ჩვენთან რო იყავი. აი აქა. თავი გიპრიალებდა. მიპრიალებდა? ეხლა კიდე არა. და ხომ მშვიდობაა? მშვიდობა ეგ შეკითხვას ორი პასუხია გეცვალე. მაშინ რომ მიპრიალებდა ახალი ნაბანაები ვიყავ. და ეხლა რა არ გიპრიალებს? ეხლა რაც არ მიპრიალებს, გენაცვალე და ისეთი რეიტინგული გადაცემა გაქვთ, რომ მთელი საქართველო უყურებს. ხო და ესეთი კლინიკა ჰელენ იმის თანამშრომლებს, ექიმებს უნახავთ. ეს გადაცემა. დამირეკეს ჩემი ტელეფონი მოიძიეს და მითხრეს, რომ შენისთანა კახელს უნდა ქონეს ყოჩაღი ქოჩორიო და აგე როგორ მომაყარეს თემი პუდრივით ხედაო. ბრავო! ოდა აი ქოჩორი რა. ოდა გითხრა კიდე. რა გინდოდა, რა გინდოდა? ერთი ნახეს უთმო მან გადაცემაში თუ როგორ. ამასაც უნდა, ესასაც უნდა. შენ ხო ქერათმები გახდა. ირეყლა. ქერა არის შოველი. არის შოველი. შემდეგ გადაცემაში ამოუვა იმასაც. იმასაც ამოუვა. რა გინდოდა ქოჩორი? იყოს. ორ სამთხოვს თუ ფურ სამთხოვს იყოს. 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 აქლემებზე რა. აქლემებზე და ზანგზე გამახსენდა ერთი ზანგი ბოქსიორი ყავდათ ამერიკელებს, კასიუს კლე თუ იცი. ვიდ არის? აი ძველი ხო, ჯერ აქლემებზე მოვკვეთ. ჯერ აქლემებზე. მოკლედ, მითომ და ვანომ აფრიკაში გახსნეს აქლემების პროფილაქტიკა. პროფილაქტიკა არემონტებენ რა ამ აქლემებს. ერთი ბედუინი მოვიდა რომ რაღაცა ჩემი აქლემი ამ ბოლო დროსო ძალიან ნელა დადისო და იქნებო გამიკეთო და ამთა მიდი ერთი იამაზე დააყენეო რა. დააყენა, ჩავიდა ეხლა იამაში, აიღო ორი ცალი აგური და კვერცხებში შემოსხო და გავარდა ეშენი აქლემი, გარბის ბიჭო. მივიდა ბედუინთან მოგწანს, ხო ეკითხება. კეთო კი მომწონს როგორ დავეციო, მიდადექ იამაზე უცხო. ჩავიდა რა შემოსხო და გავარდა. ამოდის ხო, ამოდის იფერთხავს, ხედავს გამოვიდა ვანო, რა ქენიო, გავაკეთეო. ფული გამაართვიო, უი დამავიწყე, მიდადექ იამაზე ეხლა. ეხლა კასიუს კლეიზე. ხო, ეგ კასიუს კლეიზე სამერი არ მითხრა სულ რა ქვედა სართულებზე ყვებითო. ნუ კახელები ხართ და რა ვქრა, ვერაფერს. მიხო მოდის ძალიან ნასვამი სახლში და მაროს ეუბნება რომ კაცო, ეხლა ამაღამო მაგარი ჭუბიაო, კასიუს კლეი ჯოფრეზეს ეჭუბებაო, თქვენ ახალგაზრდები იყავით მაშინ. და უნდა ვნახო აუცილებლად და თუ დემეძინეს ქალოე ტელევიზორი ჩართული მაქვს და გამაღვიდე იცოდება. და მაროს დაავიწყდა თავის საქმეს აკეთებს, მიხომ ამოუშვა ხრინვა, დილა სიღვიძეს ტელევიზორი გამორთულია, მარო არ არის. მარო დაუძახა. რა იყო ჯოვოდა? იქ რა იმ რაქნა წუხელი სხვა არ იციო. რა იქა დეგეძინა შენა და მარტო რას იზამდა ისაო. მაინც იქეთ გავიდა, მაინც. არა, პროფესია ხო ეს. პროფესიები. როგორები? წმაწურიანი, უწმაწურები ხო არ და არის წმაწურიანი. წმაწურები, კი. წმაწურები. ჩემი მეგობრის